ჩვენ ბრუნდებით სტუდიაში წინა ბლოკის ნებათაღელვების შემდეგ. სამწუხარო არის, რომ სულ სხვა რამეზე გვინდოდა საუბარი და სხვა თემების გაშლა გვინდოდა. ამ კანონის გავლით გვინდოდა ენაზე საუბარი, ზოგადად რაჭოს კარგად. მაგრამ ცოტა სხვაგან წავედით. სხვაგან წავედით, მაგრამ ჩვენი სტუმრები არიან ვაკის პარკის სოლისტი ზაზა ხუციშვილი და კუნგფუ ჯანკის სოლისტი, უნდა ვთქვა. წევრი გრინჩი. Იგივე ჩვენ წინა სტუმარო ყოფილიყო აქ გააპროტესტებდა შენს ისე იგივე სახელსაც და ჯგუფის სახელწოდებასაც, მაგრამ მოდი დავუბრუნდეთ თემას და გვაქვს შანსი რომ ვისაუბროთ ენაზე და ამჯერად ვისაუბროთ მუსიკალურ ხო ქართულ ენაზე რომ ქართულად ამბობენ თანამედროვე ქართველი მუსიკოსები რომ ძალიან ისეთ შეუსაბამოა ხშირ შემთხვევაში იმ მუსიკისთვის რასაც ისინი აკეთებენ თუ ეს არ ეხება რაღაცა სუფრულ მუსიკას და არ ვიცი კიდე რა ქვია. Ну ძირითად კრიტიკა მოგწმედის იქითკენ რომ როცა შეგიძლიათ დაწეროთ ტექსტი ქართულად რატომ წერთ ინგლისურად? Ну რატომ წერ ინგლისურად? ჩვენ ნუ გარდა იმისა რომ თვითონ იმ ჟანრში ახლა მე ბევრი ჟარგონი თუ ლაპარაკებ შეიძლება ბევრი კარგია ინგლისური და რუსული ჟარგონი გამოვიყენო მაგრამ ჩემთვის ეგ უფრო თავისუფალი ენა ვიდრე ახლა დავჯდე და ეს ლიტერატურული ენით ხო უბრალოდ შეუძლებელი ანუ გარდა იმისა რომ თვითონ იმ ჟანრს რა მუსიკასაც ჩვენ ვაკეთებთ ცოტა ქართული ენა ესე რომ თქვა არაჯდება რა საერთოდ არნიშნავს იმას რომ არ გვიყვარს ქართული ენა ან ვერ უწერთ ქართულ ენაზე ან რაღაცა თვითონ ის მიზეზიც გვაქვს ესე რომ თქვა ჯგუფის წევრებს რომ თვითონ ენა როგორც მოვლენა საერთოდ კაცობრიობაში როგორც აბსურდს ისე უყურებთ იმიტომ რომ ძალიან ცუდია როდესაც საზღვრის იქით თუ იმ ადამიანის ენა არიცი, ვერ აგებინებ იმას თუ რა გინდა და გიწევს რაღაცა, ანუ რაღაცა ერთ-ერთი ტყუილია, რაც გვაქვს საერთოდ ადამიანებს, თუმცა იმ ვირუსია, რომელიც ისეთი. ხო, თუმცა რაღაცა დადებითი თუ ისებების და გამოსავალიც ჩემი აზრით აქვს ამას, რომ თითოეულ ენაში შეიძლება იპოვო რაღაც ლამაზი, კარგი და დღეს ასევე გვაქვს ესე რომ თქვათ ინგლისური ენა, არა ბრიტანული ინგლისური და არა ამერიკული ინგლისური, უბრალოდ ინგლისური ენა, რომელიც ასე თუ ისე გარკვეული ასაკის მერე ყოველს რაღაცა მაინც გვესმის და ეგეც ერთ-ერთი გადაჭრა არის ჩემი აზრით ამ პრობლემის და სწორედ ამიტომ წერთ ტექსტებს ინგლისურად, არა ბრიტანული ინგლისურით ან ამერიკული ინგლისურით, უბრალოდ იმ ინგლისურით, რომლითაც ერთმანეთში შეგვიძლია ვიკონტაქტოთ, ესე რომ ვთქვათ რა და არა ის რომ რაღაცა ინგლისურ პოეზიაზე ან რაღაცა ჯიმ მორისონობაზე დებდეთ თავს. აი რაც შეეხება ზაზას, თქვენ ახერხებთ მაინც რომ ქართული ტექსტი შეუსაბამოთ იგივე მუსიკას, ანუ მაინც ბოლომდე არ ეთახმებით ალბათ რომ არაჯდება ქართული ენა. ამ შეკითხვაზე ერგება თუ არა, ნამდვილად ვერ დავეთანხმები. რაც შეეხება იმას, რა თქმა უნდა, თითოეული მუსიკოსი თვით გამოხატულებაში არის აბსოლუტურად თავისუფალი, თუ მას უფრო ეხერხება ინგლისურად წერა, ნამდვილად არავის არ აქვს უფლება ეს დაუშალოს. მე გავიხსენებ ირაკლი ჩარკვიანს, რომლის შემოქმედება იყო პასუხი პირდაპირ თქვენ შეკითხვაზე. მე მახსოვს მისი ინგლისურ ენაზე დაწერილი სიმღერები Wooden Monkey და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორც კი მან დაიწყო ქართულად წერა, ქართველი მსმენელისთვის ბევრად უფრო გასაგები გახდა ის და მისი პოპულარობა ათმაგად გაიზარდა პირველივე ალბომით, რომელსაც Swan Song ერქვა და გახსოვთ ალბათ სიმღერები მე გადავცურავ ზღვას და ასე შემდეგ. მე სიმართლე გითხრათ მომიწია რადიო წამყვანის ამპლუაში მუშაობა, ვიყავი ტელეწამყვანი პოლიტიკური გადაცემის გარკვეული აუცილებლობის გამო. მე პირდაპირ გეტყვით, რომ ჩემთვის მთავარი გამოწვევა არც ერთ გადაცემის დროს არ ყოფილა პროფესიული მიდგომა და თემა. ყოველთვის ყველაზე მეტად ნერვიულობდი იმაზე, რომ მესაუბრა გამართული ქართული და არ დამეშვა შეცდომები, იმიტომ რომ უამრავი მსმენელი უყურებს გადაცემას. ჩვენთვის გაუგონარია, როდესაც გამოდის მაღალი თანამდებობის პირი, განათლებული ადამიანი და ლიტრა, მეტრა, ქიოდა და ასე შემდეგ. ამიტომ მე ვთვლი, რომ გარკვეულ დონეზე ამენას პატივი უნდა ვცეთ, თუ კი ჩვენთვის მნიშვნელოვანია ენა, მამული და სარწმუნოება. იმიტომ რომ გლობალიზაციის პირობებში, რა თქმა უნდა,
შეიძლება ბოლოს მთელ მსოფლიო ინგლისურად ილაპარაკოს და საერთოდ წაიშალოს ყველაფერი ეს მარტო ღმერთმა იცის როგორ მოხდება, მაგრამ სანამ ჩვენ სამშობლო გვაქვს ეს სამი მთავარი მცნება მაქსიმალურად მევთვლი რომ უნდა დავიცვათ. რაც შეეხება თუმცა მამული ენას არ წმუნება ამ თანმიმდევრობით. რაც შეეხება მეორე რაზე ვისაუბრეთ იცით, მოდი აი თუნდაც მუსიკალური ჟანრების მიხედვით მიყვეთ, აი ბლუზი. აი შესაძლებელია რომ ქართულად ბლუზი დაწერო, ვერ დაწერო, უბრალოდ მარცვლის ისე განაწილებული. აი თვითონ ჩემი აზრით, აი ირაკლიც ახსენა თვითონ ზაზას მუსიკაც, ხო? აი ჩემი აზრით ეს ქართული ენა ძალიან კარგად არის რა ამ შემთხვევაში. გამახსენდა ის თქმა მინდა და ბოდიშტი და ეს მერე ის ხარ ანუ ჩემთვის ძალიან მე იმენა კუნფუს მუსიკაზე მაქვს საუბარი რა ხო მე ჩემთვის ალკე დამწერია ქართულად სიმღერები რაღაცა მაგრამ ანუ იმ ჟანს რაშიც ზაზა არის ხო ან ქართული ენა ჩემთვის ძალიან სპეციფიურია, ძალიან უნდა მოახდინ, მოუხდეს შენ მუსიკას რა ეს ენა და ახლა ჩვენ სიტყვაზე ტექსტების რაღაცა ისეთი გვაქვს, რომ ვერ ხვდები ქართულად როგორ უნდა მღეროდეს თუნდაც რა. უბრალოდ მუსიკა არ ხვდება ქართულს, თქვენი მუსიკა არ ხვდება ქართულს და არა პირიქით. ხო, მუსიკა არ ხვდება ქართულს და არც ის შინაარსი თუნდაც რაც ჩვენ გვაქვს, მაგალითად Go boys do it do it raigo წინ ბიჭებო მიდით მიდით რაღაცა გოლზე უნდა უკრავდე და ცეკო ქერიო ბიჭებო გამო და ეგეთი რაღაცა და სასაცილო იქნება უბრალოდ და თან ახლა არც ისეთი ინგლისურია რა რომ არც რაღაც გაიგოს ეს რა ვთქვა და ამ ინგლისურზე მინდოდა მე თქვა აქაც მე არ ვთვლი რომ საქართველოში ძალიან ბევრი მაიცის კარგი ინგლისური. მე საერთოდ ვთვლი რომ არც ქართული ვიცი, არც ინგლისური და იმიტომ რომ ნუ აი მე ვთვლი რომ ის ტექსტები რომლებსაც ნუ აი არის დასავლეთ ძირითადად ინგლისის და ამერიკის არის, მოდი ასე შევთანხმდეთ, ყველაზე პროგრესული შოუ ბიზნესი და აი იქაც გამორჩეული არიან რამოდენიმე მუსიკოსი, ვის თავისი ტექსტებით გამოირჩევა, არის სადაც უფრო მუსიკალური ნაწილი ძლიერია და თქვა ტექსტზე აქცენტი არ კეთდება. ნუ ბობ დილანი, პოლ საიმონი, კეროლ კინგი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უამრავი აი კაი ტექსტების და შინაარსიანი ტექსტების. აი მათი ინგლისური რომ კარგად გაიგოს საქართველოში მე არ მეგულება ბევრია. მე ცუდი ინგლისური არ ვიცი, მაგრამ აი ასეთი ტექსტების გასაგებად ხშირად ლექსიკონს ხმარობ და იმიტომ რომ და კიდე მაშინაც იმ რაღაც ასე ვთქვათ წინ წამოსეული სიტყვის უკან ჩადებულ აზრს ხშირად ვერ ვიგებ და ყოფილა შემთხვევა რომ ან ამერიკელისთვის ან ინგლისელისთვის მეკითხავს რომ აი აქ რა იგულისხმარ აი არის ესეთი როდესაც ეს არის ამიტომ მოვა ის დრო რა თქმა უნდა როდესაც საქართველოში ეცოდინება ხალხს ის ინგლისური რომ ყველაფერი კარგად მიიღონ მაგრამ მე ვთვლი რომ აქამდე მაინც უფრო მუსიკალური ხარის მიხედვით ირჩევდნენ თავის საყვარელ მუსიკოსებს საქართველოში და არა ტექსტის და აი ამ კუთხითაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ქართულად წერა თქვენ ასევე პროექტი გქონდათ რამდენიმე წლის წინ კი არა ალბათ ბევრი წლის წინ როდესაც ეს უცხოური სიმღერები გადმოაქართულეთ ესე თქვა საკმაოდ კარგად და სწორად და იცით რა საერთოდ მსმენელს და მაყურებელს სამზარეულო არ აინტერესებს უკან რა ხდება ხო აი რამდენი პროდუქტი მოწოდებულია და პროდუქტი და როგორც მე ამ გადასახედი და რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ამ შევცვლიდი თვლი რომ რამდენიმე ტექსტი მართლაც კარგი გამომივიდა ბევრ ტექსტში რაღაცას შევცვლიდი. მე მინდა გითხრათ რომ როგორ ხდება საერთოდ საქართველოში ნოემბრის დასაწყისში დამიძახებდა როგორც ეს მამუკაღლონტი მაესტროს ხელმძღვანელი და მეუბნებოდა რომ 12 სიმღერა უნდა შევარჩიოთ, უნდა თარგმნოთ, მოვარგოთ, ვამღეროთ, ვასწავლოთ იმებს და 1 დეკემბერს გადაღებები იწყება. ანუ აი ეს ყველაფერი არის გაკეთებული ერთ თვეში და შერჩევა სიმღერების მე ამაზე ქართული ტექსტის დაწერა. შეიძლება შემთხვევაში ეს თარგმანი იყოს, შეიძლება შემთხვევაში საერთოდ თემას გადავუკვირდეთ. რა ვიცი, თვლი რომ რამოდენიმე კიდევ ერთხელ მეორე მართლაც შეიყვარა ხალხმა, თუნდაც აი ჩვენი შესრულებით სმოკის სიმღერა იყო სადღაც შორს, მე მინდა გითხრათ რომ
ძალიან წვიმის, მაგრამ ვაკის პარკის სიმღერებს შორის ყველაზე პოპულარული YouTube-ზე სიმღერა არის. მირჩევნია, რა თქმა უნდა, რომ ჩემი იყოს, მაგრამ ნუ ასე. ალბათ ტექსტი ისე იყო ნაწარმოები. აკაც ხო, რაღაცა პატარა მარცვალი არის ჩემი დასახურებაც, იმიტომ რომ ის ტექსტიც მე გაუკეთე და მაგრამ კიდევ ერთხელ მეორებ რომ ქართული ენა მარტივად შეგვიძლია მოვარგოთ ყველა ჟანრს. სახეზეა ფაქტი. ისეთ რა, საერთოდ თქვენ ძალიან სპეციფიკური მუსიკალური მიმართულება ახსენეთ, ბლუზი, რომელიც საერთოდ თეთრკანიანმა რამოდენიმე მუსიკოსმა მოერგო, ინგლისურენოვანმაც კი და ნუ ქართული ბლუზი ცოტა. ეს ძალიან სპეციფიკური აფროამერიკელებისთვის დამახასიათებელი, იგივე როგორც სოული. აი მე ძალიან მიყვრის ხოლმე ეს ქართველი მსმენელის და თვითონ მომღერლების აი სოულის მიმართ განსაკუთრებული სიყვარული და მიდრეკილება, იმიტომ რომ ამერიკელების გარდა რეალურად აი მე სოულის სხვა მომღერალან ინგლისელი ან გერმანელი არ ვიცი. და მე მაინტერესებს გრინჩი, აი რამდენად აკლია თქვათ ქართულ მუსიკას, აი ეს ლირიკა. აი როკენროლ ლირიკის გარეშე, აი ჯიმ მორისონი თავის ტექსტებში არის. ხო, აი თვითონ ეს ანუ კიდე მინდოდა მუსიკაზე მეთქვა და ხო ანუ შენ კითხვასაც ესე გავაგრძელებ, რომ ქართულ როკენროლს მომდი ესე დავარქვათ რა. ძალიან ანუ ჩემთვის პირადად მთავარი ის კი არ არის, რომ ინგლისურად ან შეიძლება ქართულად, ანუ მე პირადად მიმაჩნია, რომ კუნფუ ჯანკი მაგალითად ეროვნულ ევრაზიულ პროდუქტს აკეთებს რა. ანუ მართლა მგონია, რომ მიუხედავთ იმისა, რომ ტექსტები ინგლისურად არის, ნუ ქართული ეროვნული მუსიკა რა და არა ის, რომ რაღაცა ბლუზ მღერი ვარ ინგლისურად. ჩემს აზრით ეგ არის მთავარი ამ შემთხვევაში, რომ თვითონ ხასიათი იყოს. ძანუსნაური შენთვის, ჩემთვის შენ განათქვამი ეროვნული ცოტა. ხო, ნუ რა ისი გამოიხატება ეს ეროვნული, მაგრამ საინტერესოა. არა, იმას გულისხმობ, რომ აი ცუდია, როდესაც ის კი არ არის ცუდი, რომ ინგლისურად აკეთებ მუსიკას. ის არის ცუდი, როდესაც შენ ინგლისურ მუსიკას აკეთებ და მიზდევ ასეთ იმას, რა ქვია, იმას, რაც იქ ხდება და საერთოდ არ ცდილობ იმას, რომ შენი რაღაცა გამოიტანო. ეგ არის ცუდი და არა ის, რომ ინგლისურია მაგ მუსიკაში რა, ესე ზოგადად რო ავიღოთ და რა ვიცი, ანუ ეროვნული რა, ესე იმდენი უსმინე წინას თუმას, რომ რაღაცა ესე ენაზე დავიწყე მეტყვება. იგივე შეკითხვა მინდა და აი რამდენად აკლია ეს ქართულ მუსიკას. იცით რა, ამის დაშორებულია. თუკი შოუ ბიზნესის ისტორიას გადახვედავთ ქართულს, ხო? მოდი შევთანხმდეთ იმაზე, რომ ჩვენი წინათაობების მუსიკოსებისთვის ეს საკმაოდ შეზღუდული იყო ეს სივრცე იმის გამო, რომ საბჭოთა კავშირში ცხოვრობდით და იქ მაშინ რაღაც სოციალური, პოლიტიკური ასეთი თემატიკა, ხო, თუ არ ჩავთვლით უკვე 70-იანი წლების ბოლოს და აი პერესტროიკის დროს წამოსულ ჯგუფებს, იგივე მაშინ ავრემინი ქართულად უნდა თქვათ, ნაუტილუს პამპილიუსი, კინო ბრიგადა, ესე და ეს ჯგუფები, რომლებიც რუსეთში საკმაოდ ესეთი იმ დროისთვის ძალიან პროგრესული მუსიკა შექმნეს. ჩვენთან გამოჩდნენ დადა დალიანი, ძმები ჭილაშვილები, ქიშო გლუნჩაძე, შემდეგ ოდნავ მოგვიანებით უკვე ლადო ბურდული, ირაკლი ჩარკვიანი და ასე შემდეგ. მანამდე, ხო, ნუ თუ არ ჩავთვლით თქვათ პეტრე გრუზინსკის შესანიშნავ ტექსტებს და კიდევ რამოდენიმე ავტორის, მორის ფოცხიშვილის, ძირითადად მაინც აბსოლუტურად ნეიტრალური ისეთი, ნუ ზედმეტად რო არ გაწუხებს, ასეთი ტექსტები იწერებოდა. ამიტომ ეს თავისუფლება უკვე შედარებით გვიან მოვიდა და ალბათ ამ მიმართულებითაც ბევრი გვაქვს სასწავლი. თუმცა ისეთი ნოყიერი ნიადაგი, როგორიც თქვათ იგივე 60-იან წლებში და 70-იანებში, რატო წარმოიშვა ის ტალღა დასავლეთში, იმიტომ რომ მაშინ ძალიან სოციალური უთანასწორობა და იმ დიდრების უსასწოროდ გამდიდრება და ღარიბების სიღარიბე, ხო, აი ძალიან ისეთი კონტრასტული გახდა. თორედ დღეს უკვე დასავლეთში, ხო, აი ქარხნის მუშაც თავს უფლებას აძლევს, რომ დასასვენებლად წავიდეს, სოფლიოს ნახოს და ასე და. მაშინ აი მათი შემოსავლები ამ დაბალი ფენას და მაღალ შორის ძალიან დიდი იყო და ეს ნიადაგი, პოლიტიკური არასტაბილურობა, სოციალური არასტაბილურობა, აი ბოლო 20 წელიწადში საქართველოსში რო იძლევა ნიადაგს იმისათვის, რომ აი ამაზე წეროს და ადამიანმა, ხო, ესეთი ალბათ იქ უკვე აღარ არის.
Ուրեպ իմաս մերոգոր խետավ ամաս, թորեմ ապսոլտրատ է։ Միկտեղ համեսը պիքրիր է աղսարետ կարտուլի ուպրո կոնվորմիստուլ տեկստեպս է սատակե բատքոտա գամոդիցրով էր աշից ես պրոտեստի դա մի ամբոխե ուրիսուլի Հացղեմ ուլի այդ ոտխումս դա թրամետից լիտան չվերնի սիմգերը բի ախալի դղե բրձոլած էսեպիս գարեշ է, իսևիսրույան, ույղ բլոտակալակի թպիլիսոս գադակ էթեմ ուլի վարիանտիրոցը տասախիչրեմ ուսախեզը չադրի Համիտոմ այս չէ միջ գուպիսությությությությությու ես ուծխոյն ամդուվ ատարարիստ։ Թումցը անում, ռոցը իծգեպ տկատ մուսիկիս կետեպաս, այլ ռոցը կունվուր ճանկի իծգեպ ոտանում, ռիալ ուրոտի գիտարազը ուգրավդի մարդոտը, աղացետ կարտուլատ, անմ ծան թավիսիտ մողթար այկ ուղափերի, սարդուտ արուքոնդա գեգմաշի իսրով, գինդատուարը ինգլիս ուրատ իմ գերոտար, աղացետ թուսիտ ուղազը իսետի սիմգերը գավակե� Մայինց արդվուլիտրով էս է նարազը չվամ ուղերի, որդ ինգլիս ուրի արիս, տա մարդվան մի մաչնի արով կարդվուլի ավոնց խագագեպիտ կարդվուլի արա, կարդվուլի ռով չավի դեսի կրակույի է, սատ մեն, դա դա իտխոս ինգլիս ուրատ, գույնդարով բրավոտ վիսաց ինգլիս ուրի ոտնամ մայինց եսմիս, թումցատ մայինց ուեր գավստի չերջովի ծակարդվոս ես էրոտքոտ, վիսաց ինգլիս ուրի ոտնամ մայինց եսմիս, կայի գոս Մե ապսորդուրատ հետան խպագրում թելի կոնցերտի տուկատ ինգլիս էլ ադամիանց կարտուլատրով ումգերով։ Կին, թավիստրով այդ, նու մաշի մարդլա սխարաղացաստան ունդա կոնդ է շախըվատ, ունացիկով պարտուլ Այդիս անդունդաց ադամիանիս ուբրավոտ լեկսի ծամիք իտխավուս ինգլիս ուրեն ասէ, ծակմահոտ կարգի, դա սայրթո թարմակ իս շեգրզն է պարով, մեր մակշեմ տխովաշիր աղացա ինգլիս ուր պոեզիաս կիտխով, գուլի թակ էթեղ դես համկոլափերս դա Հայց, այդ, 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 այդ